ეხლა. დახმარება დროულად ვერ მივიდეს. გორგოძე, კოლელიშვილი ეხმარება. დახმარებას ყავს და ლელო, ლელოა, ეს ძალიან კარგი ლელო გაიტანა ვიქტორ კოლელიშვილი. С нашей атаки, с неудачной. როგორც იქნა და გავტეხეთ მოწინააღმდეგის დაცვის ხაზი, ბრწყინვალედ ითამაშა ჩვენმა მცველმა ლაშა ხმალაძემ, რომელმაც იპოვა მოწინააღმდეგის დაცვის ხაზში ღრიჭო, გაარღვია, შემდეგ შებოჭილმა გააკეთა ეს გადაცემა, გააგრძელა შეტევა მარჯვენა ფრთაზე, სადაც დაეხმარა კიდევაც მამუკა გორგოძე, თედო ზიბზიბაძე, საბოლოოდ ვიქტორ კოლელიშვილს მიუვიდა ბურთი, რომელმაც მოახერხა და გაიტანა ჩვენთვის ესოდენ ძალიან საჭირო ლელო, დავაწყნარეთ თამაში, თუ შეიძლება ითქვას, გადავედით მოწინააღმდეგის ნახევარზე და ეს ლელო, რომელიც გავიტანეთ, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. უპირატესობა, რომელიც გვქონდა მოპოვებული, ვერაფრით ვერ ვახერხებდით ამის ქულებში გადატანას და გარდასახვას და სწორედ აი ამ ლელომ ჩაბერა ის სული ჩვენ ნაკრებს, რომ დააწყნაროს თამაში. ხედავთ, აი ულოცავენ ერთმანეთს, ხმალაძეს ულოცავს, რა თქმა უნდა, მთელი გუნდი და ვიქტორ კოლელიშვილს ბრწყინვალედ წამოწყებულ შეტევას. ძალიან კარგი შეტევა იყო, ვნახეთ კონტრშეტევაზე წამოწყებული ბურთი დავიჭირეთ, შემდეგ კონტრშეტევა წამოვიწყეს და აი კარგად გათამაშებული ლელოც გავიტანეთ. გარდასახვაც ზუსტად დაარტყა კვირიკაშვილმა და ანგარიში გახდა 13-3 ჩვენ სასარგებლოდ.